tuta su zidem di tak da nik khelit khelit wala khriketi tak etem zga iden di haja khriketi timet ho khriketi godo da vezrebi da ak konda tuta sdezet bakmaz vaduğendit turçxala vaketendit rogor ar vaketendit chilo 17 tselitadi fekhit mili 1000dan marnebshi მეტი არა გა მეტი არა მეტი არ მივლია 17 წელი ვიარა და მე რა გავაკეთე თაქსახლები მე რა გავაკეთე ხო ჯამრთელობა შრომა შრომამ შექმნა ეს ქვეყანა უშრომლობამ არა შილო უნდა იშრომო ჯამრთელი მე ვარ მეშრომა 92 წელსა გავხდებოდი არა 11 წელსა ვიყავი რომ 360 შრომადღე მქონდა ყოველ მოვნოვა იყო